ბორჯომის მუნიციპალიტეტში სტიქიისგან მიყენებულ ზარალს ითვლიან. სპეციალურად შექმნილმა კომისიამ სასწრაფოდ შესასრულებელი სამუშაოების სია განსაზღვრა. 3 ივნისს მოსულმა ძლიერმა წვიმამ და სიტყვამ სამი სოფლის ბორჯომთან დამაკავშირებელი ცენტრალური გზა 3 ადგილას დააზიანა. მოვარდნილმა წყალმა გაიტაცა შინაური ფრინველი და პირუტყვი. მოგლიჯა მიწის ნაკვეთები და დააზიანა საცხოვრებელი სახლები. ჩანგრეული გზის გამო საძოვარზე გასული პირუტყვი შინ ვერ ბრუნდება. საკირეში აღარ არსებობს სასაფლაომდე მისასვლელი გზა. ჯერ პირველი ზარალი ეს არის რომ აგერ გზები დაგვინგრია, სასაფლაოს გზა არის, საერთო სოფლის გზა არის, ვერც საქონელი მიყვას, ვერც მიწებით ზევითა გვაქვს ნაკვეთები, ის ნაკვეთებიც დაგვინგრიეს. პირადადაც ჩემი ნაკვეთი სულთად დარეშიდა კარტოფილი რამე ლობიო სულ გაფუჭებულია სულ ყველაფერი. დაგვინგრია სასაფლაოს გზა არის. საქონელი აქეთ დაგვყავს. სხვა არის ძროხა. ბაღები გვაქვს, მეასეთები გვაქვს და დაგვინგრია გზა ის სულ. საქონელი წაიღო, ნათესები წაიღო, საქონელი წაიღო, ხვარი წაიყვანა. დაგვანგრია წვიმავა. საქონელი გარეთ ყავს. ისა ხმოს ვეძებ და დღესაც ვერ შოულობ. რავი წყალმა წაიღო, რაქნა არ ვიცი. ნაკვეთები კიდე დამუშავებული ნაკვეთები სულ ამოყვანილი ისა ლობიო კარტოფილი სულ წყალმა წაიღო და რავი გლეხისა მეტი არაფერია და იმისათვის რომ წყალს ცენტრალური გზისთვის მთავარი საყრდენი არ გამოიცალა და სამი სოფლის 1000-მდე ოჯახი გარესამყაროს არ მოწყვეტილიყო, მდინარე საკირულას კალაპოტის შესაცვლელად სპეციალისტები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. ადგილზე იმყოფებოდნენ ბორჯომის ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები. მათი თქმით, პირველ ეტაპზე სამუშაოები სავალი გზის აღდგენისა და მოსახლეობისთვის სასმელი წყლის დროულად მიწოდებისთვის შესრულდება. ჩვენ მუნიციპალიტეტი ამ ეტაპზე ჩვენი სახსრებით, ჩვენი ადგილობრივი ტექნიკითა და ცოცხალი რესურსით ვცდილობთ, რომ სტიქია თავიდან ავიცილოთ, ავარიდოთ წყლები კალაპოტებს, გადმოვიტანოთ კალაპოტები, რომ არ მოხდეს ძირითადი გზის ჩამოშლა და მოწყვეტა დანარჩენ სამყაროს. ბორჯომში სტიქიას მსხვერპლიც მოყვა. სოფელ დვირში ადიდებულმა მდინარე 25 წლის მურმან ლომსაძე გაიტაცა. სამი სოფლის დგვარის, ტაძრისისა და საკირეს მოსახლეობა კი ამბობს, რომ მოსავლის გარეშე დარჩა. სოფლის უხუცესებს მსგავსი სტიქია არ ახსოვთ. შევატყობინებს, რომ დვირში ახალგაზრდა ბიჭი მასახნა გაიტაცა და წყალში ჩავარდნის დროსა დაიღუპა და დაუჭერიათ მე იქ მაშველებს სოფლის ახალგაზრდობას და უყვანიათ ნაპირზე. და ასეთი მსხვერპლი მოხდა, ასეთი ზარალი მოგვაყენა ბუნება რა ვიცი. წყალი მოვარდა ძალიან საშინელი, უცებ, სულ უცებ. ისე რომ მოსალოდნელიც ვერ ველოდებოდით სულ. ბევრი რამე წაიღო, პაკრიშკები იყო, ისინი რა ქვია, ბოჭკები ჰქონდა, რავი, ხე, მანქანის ნაწილები იყო. რავი, ქათმებიც წაიღო, ბატები წაიღო, რავი, ერთი კოჭი გამოასწარი მარტო რა. წვიმა იყო დაახლოებით მაქსიმუმ 2 საათი, მაგრამ წყალი არ გაჩერდა 4-5 საათი. წყალი იმატებდა და იმატებდა, იმიტომ რომ წვიმას მოყვა სეტყვა და სეტყვამ დაიწყო უცბად დნობა. და ამ დნობამ გამოიწვია ეს წყალდიდობა. ბორჯომის დაზარალებული დასახლებები ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებმა მოინახულეს. სახელმწიფო რწმუნებული სამცხე ჯავახეთის მხარეში შექმნილ მდგომარეობას სავალალოს უწოდებს და მოსახლეობას დახმარებას პირდება. აკაკი მაჭუტაძე დღეს საკირლებს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად შეხვდა. რაც ღონისძიებაც აქ არის ჩასატარებელი, სიმართლე რომ გითხრათ, სხვა რაიონებში სადაც სტიქია მოხდა ამ დონისაც არ არის. პირველ რიგში რაც მთავარი და პირველადი და საჭიროა, ეს არის სწორი შესწავლა გაკეთდეს ამ არხის იმისათვის, რომ სწორად დაიგეგმოს მერე ის ინფრასტრუქტურული ღონისძიება, რომელიც აქ იქნება საჭირო. ზარალი დამცველი კომისია ბორჯომის მუნიციპალიტეტში შექმნილი არის და თითოეული ოჯახი დავლილი იქნება და თითოეული ოჯახის ზარალი იქნება ასე ვთქვათ აღნოსხული რა. ეს ინფრასტრუქტურული ზარალი იქნება მოსახლეობის თუ სახლამსათეს სავარგულებში მიყენებული ზარალი რა. ეს ფორმალურებით იქნება გამყარებული ინფრასტრუქტურული ზარალები მოსახლეობის რა. ბორჯომის სოფლების მოსახლეობა სასმელი წყლის გარეშე დარჩა. იმავე დასახლებებში დღეს დაახლოებით შუადღის 2 საათისთვის წვიმა ისევ დაიწყო. საკირეში შიშობენ, რომ ჭარბინა ლექის შემთხვევაში დაზიანებული ნაკვეთები და საცხოვრებელი სახლები სრულად განადგურდება.